დასავლური კულტურის წეს ჩვეულებების გაცნობა ენობრივი კომპეტენციების გამოძიებისა და პიროვნული განვითარება, სწორედ ეს არის ის სამი მიმართულება, რომელზეც ყურადღებას ამახვილებს ექსეს პროგრამის სილაბუსი. თუ რას გულისხმობს აღნიშნული პროგრამა და ვისთვის არის გათვლილი, დეტალების შესახებ ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად და ჩვენ სტუმრები იქნებიან ქეთევან პაპავა, ექსესის პროგრამის პედაგოგი აჭარაში და ნანა იოსელიან მაისნერი, ინგლისურენოვანი საგანმანათლებლო პროგრამების დირექტორი. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. საღამოშიდობისა, შეგიძლიათ მოგზანდეთ, შემოგვიერთდეთ და უფრო ცვლად ვისაუბროთ აი ამ პროგრამის შესახებ. პირველში მადლობა, რომ მოახერხეთ და მოხვედით ჩვენთან და მოდით საუბარს ნანა თქვენთან დავიწყებთ იმის შესახებ, ინგლისური ენის შესწავლის ხელმისაწვდომობის სასტიპენდიო პროგრამა რამდენი წელია რაც მიმდინარეობს და საქართველოში ის რა კონკრეტულ მიზნებს ემსახურება. ჩვენ უკვე დიდი ხანია ამ პროგრამის განხორციელება დავიწყეთ. საქართველოში უკვე მე-9 წელია ვახორციელებ. 2011 წლის დასაწყისში დავიწყეთ ფაქტიურად. დავიწყეთ ცირე მასშტაბებით, სულ 4 რეგიონით. დღესდღეობით უკვე 18 სხვადასხვა ადგილას ვართ წარმოდგენილი და 2020 წლის უკვე იანვრიდან იმედი გვაქვს, რომ კიდევ 7 ახალი ლოკაცია მიგვემატება და ვიქნებით წარმოდგენილი 25 ადგილას. ანა საინტერესოა ძირითადად საგანმანათლებლო აქტივობებია დაგეგმილი თუ არის რაღაც დამატებითი ასე ვთქვათ კურსები, ტრენინგები, აქტივობები ბავშვებისთვის, რაც დამატებით უნარჩვებს შესწენს მათ. რა თქმა უნდა. ექსეს პროგრამა, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, არ არის მხოლოდ ინგლისური ენის შესწავლის პროგრამა. აქ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა პროგრამაში სამოქალაქო განათლების ელემენტების შემოტანას, დასავლურ კულტურასა და წესჩვეულებაზე ინფორმაციის მიწოდებას ბავშვებისათვის და ასევე მათ პიროვნულ განვითარებას. ამ მიზნით, გარდა იმისა, რომ ბავშვები საკმაოდ ინტენსიურ კურსს იღებენ, კვირაში 6 საათს, ფაქტიურად 3-ჯერ შეხვედრის და 2-2 საათიანი გაკვეთილების ხარჯზე, გარდა ამისა, მათ აქვთ ეგრეთ წოდებული გასამდიდრებელი აქტივობები, სწავლების გასამდიდრებელი აქტივობები, რომლებიც სხვადასხვა სახის და ფორმატის ღონისძიებებს გულისხმობს. ეს შეიძლება იყოს ფილმის ჩვენება და შემდეგ დისკუსია, შეიძლება იყოს საუბარი ეგრეთ წოდებულ native speaker-თან, შეიძლება იყოს რომელიმე უმაღლესი განათლების დაწესებულების მონახულება. სხვადასხვა ფორმატია და დამოკიდებულია თვითონ მასწავლებლის კრეატივობაზე. აი ჩვენ უყურებთ კადრებს პარალელურად, სადაც ჩანს თუ როგორი რა სახის ინფორმაციას ეცნობიან მონაწილეები და თქვენ როგორც თქვით დამოკიდებულია ძალიან ბევრი პედაგოგზე, მის კრეატივობაზე, თქვენთან გადმოვიდოდი კითხვით. საინტერესოა მარტო ხშირად საუბრობთ ეს პროგრამის შესახებ, უბრალოდ მხოლოდ მონაწილეები რამდენი იყო, რომელს ფრავს კონკრეტულად ერთი ჩვეულებრივი გაკვეთილის რეჟიმის შესახებ რომ მოგვიყვეთ, როგორია ბავშვები რა სახის ინფორმაციას ეცნობიან, რამდენი დაინტერესებულები არიან და რა არის ის ხუბი რომელსაც ყველაზე მეტად გისვამენ თქვენ. მოგესალმებით. ჩვენი გაკვეთილების ფორმატი მკვეთრად განსხვავებული არის სტანდარტული გაკვეთილისგან. ის დაახლოებით 2 საათს გრძელდება და ძირითადი აქცენტი გვაქვს ინტეგრაციაზე, ინტეგრირებულ სწავლებაზე. მოგეხსენებათ, ენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ როგორც უკვე ქალბატონმა ნანამ აღნიშნა, ჩვენ ენის სწავლების პარალელურად მათთან ვსაუბრობთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ლიდერობის უნარების განვითარება, კომუნიკაციის ეფექტური კომუნიკაციის მახასიათებლების შეძენა და როგორ უნდა განახორციელონ, არა მარტო თეორიულად ვსაუბრობთ, ამას არამედ პრაქტიკულად განახორციელებენ. ასევე ვსაუბრობთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და სხვადასხვა ქვეყნების გეოგრაფიულ თუ ისტორიულ წიაღსვლებზე და ამავდროულად ხაზს გასასმელია ის, რომ ჩვენ გვინდა ჩვენს მოსწავლეებს გავუფართოვოთ ხედვა და არ ჰქონდეთ მათ შევიწროებული ხედვა, რაც გულისხმობ მაგალითად თუ ჩვენ ვსაუბრობთ ამერიკის შეერთებული შტატების კონკრეტულ რომელიმე მნიშვნელოვან თარიღზე, ამ შემთხვევაში პარალელს ვავლებთ საქართველოს რეალობაში, ამადა ამ იგივე ანალოგიურ თარიღში, თუ რა მნიშვნელოვანი ამბები ხდებოდა იმისთვის, რომ მათი კრიტიკული აზროვნება, მათი კრეატიული აზროვნება განვითარდეს. და საინტერესო აი მაგალითად აჭარაში, ბათუმში რამდენი მოსწავლეა, რამდენი მოზარდია ამ პროგრამაში ჩართული და ძირითადად რა ასაკობრივი კატეგორიის? აღნიშნული პროგრამა გახლავთ 2-წლიანი პროგრამა, სრულებით უფასოდ, რომელიც ფინანსდება ამერიკის შეერთებული შტატების მიერ და საქართველოში ამ პროგრამას ახორციელებს PH International-ი, პროექტ ჰარმონი
გამოცემია. Პროექტი თვითონ განკუთვნილია 25 მოსწავლეზე თითოეულ ქალაქში ან რეგიონში, გააჩნია სპეციფიკას. ჩვენ შემთხვევაში ბათუმის, არა მარტო ბათუმის საჯარო სკოლის მოსწავლეები არიან სამიზნე ჯგუფი, არამედ ხელვაჩაურის მოშორებული სოფლების სკოლებიდანაც ყავს ბენეფიციარები და პროგრამა ხორციელდება, როგორც უკვე ვთქვით, 2 წლის განმავლობაში. კვირაში 3 შეხვედრა აქვთ მოსწავლეებს, 2-2 საათიანი და ჯგუფი არის გახლეჩილი, გაყოფილი 12 და 13 მოსწავლეიანი ჯგუფები გვაქვს და შერჩევა საკმაოდ უკვე ამ ბოლო ხანებში, ბოლო წლებში საკმაოდ კონკურენტუნარიანი სიტუაცია გვაქვს, 250-300 ანკეტა გვაქვს. ალბათ გესმით, თითო ბავშვს რამხელა კონკურსის გავლა უწევს 10 მოსწავლეები. კონკურსის შესახებ უფრო ცოტა რამდენიმე წუთში კითხავთ, ნანა, თქვენ უნდა კითხოთ. ხო, თქვი 9 წელი არ არის ცოტა დრო, ოდესაც ამ პროგრამას ახორცელებთ. საინტერესოა, ჩვენ თქვი სამი ძირითად მიმართულება, რაც ხო დასავლური კულტურის წესჩვეულების გაცნობა, ენობრივი კომპეტენცია და ასე შემდეგ. ვთქო, წლიდან წლამდე თქვენ ამატებთ თუ რაღაც მიმართულებებს, როგორ არჩევთ, თქვა, უყურებთ იმას, რა გამოწვევები აქვს რეალურად ახალგაზრდებს და როგორ ხდება ამ პროგრამების შერჩევა, თქო, რაღაც კლუბებს ატარებთ, ყველაზე ნაკლებ ინფორმაცია მაგალითად ახალგაზრდებს ადა აქვს როგორც საგამონათლებლო სივრცეში, თუ რა ტიპით, რა სახით არჩევთ აი ამ თემებს ძირითად, ესე თქვა, მიმართულებებს? მნიშვნელოვანი ალბათ ახალგაზრდების ინტერესის სფეროებით და აბსოლუტურად თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ დინამიკას ვაკვირდებით. ვაკვირდებით იმას, თუ უპირველეს ყოვლისა რა ინტერესებთ ახალგაზრდებს და მეორეს მხრივ რა არის აქტუალური თემები. დღესდღეობით მაგალითად media literacy საკმაოდ აქტუალური, კი ბატონო, მედია ციგნიერება საკმაოდ აქტუალური თემა, ასევე კრიტიკული აზროვნება ძალიან აქტუალური თემა. ჩვენ ვცდილობთ ეს თემები გავაძლიეროთ და ბავშვები მივაჩვიოთ იმას, რომ განყენებულად ფიქრი შეძლონ, რაღაცაზე საკუთარი იდეის განვითარება შეძლონ. თვითონ რაღაც დაზეპირებული კი არ ისწავლონ და შემდეგ გადმოგცენ, არამედ თვითონ შეიქმნან აზრი ამა თუ იმ მოვლენის შესახებ და შემდეგ განავითარონ არგუმენტირებულად ეს აზრი. ამას გარდა ჩვენი სამოქალაქო განათლების საკითხების სიაში ასევე შედის მულტიკულტურალიზმი და ტოლერანტობა მაგალითად, ასევე სამოქალაქო აქტივიზმი, მსგავსი თემატიკა. როგორც გითხარით, ისევ და ისევ იმაზე ყველაფერი დამოკიდებული, თუ როგორ მოყვება ესა თუ ის ჯგუფი, როგორია დინამიკა, როგორია საწყისი კომპეტენციები, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში ჩვენთან მოხვედრილი ბავშვები ინგლისური ენის შესწავლას იწყებენ ნულოვანი ბაზიდან და შემდეგ უკვე ამის მიხედვით მათ ვარგებს ჩვენს კურიკულუმს. ასე მნიშვნელოვანია ალბათ გამოხმაურება, რადგანაც სწორედ მოზარდები ბავშვები არიან მთავარი მონაწილეები, ასე ვთქვათ, ამ პროგრამის. როგორი გამოხმაურება მოდის აი ამ წლების განმავლობაში, შეგვიძლია რაღაც მიმოვიხილოთ, რა იცვლება, რა მოსწონთ, რის დამატებას ისურვებენ და ასე შემდეგ. თქვენ რა თქმა უნდა, თქვენ აუცილებლად აი ბოლოს რაღაც სურვილების მაგდაგვარად თუ ამბობენ, რომ აი ამ მიმართულებით უფრო მეტი აქტივობა გვჭირდება. კი ბატონო. აუცილებლად აღსანიშნავია ის, რომ ინგლისური ენის ხელმისაწვდომობის სასტიპენდიო პროგრამა, ACCESS პროგრამა, არ არის უბრალოდ ინგლისური ენის გაკვეთილები. ეს უკვე ვთქვი და მინდა რომ ბევრჯერ გავიმეორო. ამ 2 წლის განმავლობაში ეს 25 ბავშვი, რომელიც თითოეულ რეგიონში ერთვება პროგრამაში, იქცევა ერთ ოჯახად. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენი ბენეფიციარები სოციალურ-ეკონომიკური შეჭირვებული ოჯახებიდან მოდიან, მათთვის ეს ახალი ოჯახი ხდება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი შემაერთებელი რგოლი მათ ყოველდღიურობასთან, რაც უქმნის მათ мотиваციას, ანდომებს, რომ უფრო მეტი გააკეთოს, უფრო წინ წავიდეს, უფრო მეტი უნარჩვევა განივითაროს და შეიძინოს. ამას ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით და გამოხმაურება შეიძლება ზედმეტად პოზიტიურადაც კი ჟღერდეს ეს, მაგრამ გვაქვს სუპერპოზიტიური გამოხმაურება გვაქვს. ბავშვები, როგორც წესი, როდესაც ამთავრებენ პროგრამას, გულის წყდებათ და უნდათ რომ აუ რატო დამთავრდა ეს 2 წელი და როგორ სწრაფად დამთავრდა და ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ბავშვები არ დავკარგოთ. აი ქეთი მაგალითად ძალიან აქტიურად იყენებს ალუმნებს მომავალი ბავშვების დასახვედრად, მომავალი ბავშვების გასამდიდრებელი აქტივობების ჩასატარებლად. მათი ჩართულობა რომ არ დაიკარგოს და мотиваცია ისევ რომ არ დაეცეს. ქეთან აი ჩვენ ძალიან გვაინტერესებს და უშუალოდ რადგან თქვენ მოსწავლეებთან შეხება გაქვთ, აი რას ამბობენ ყველაზე ხშირად მესმის დამჯერამე პირადად რომ პოზიტიური გამოხმაურება, თუმცა თუ არის რაღაც საკითხები, რასაც თქვენ გიზიარებენ როგორც მასწავლებელს, რაც აწუხებთ და თქო საკუთარი აზრის დასაფიქსირება, თუმცა პოზიციის გასამყარებლად თქვენ თხოვენ რომ რაღაც კონკრეტული ტიპის ინფორმაცია მოგვეწოს. აი ამ მიმართულებით საკლასო სამუშაო როგორ მიმდინარეობს? ჩვენ საკლასო გარემო
გამო იმდენად მრავალფეროვანია, რომ მოსწავლეებს, ჩვენ ძალიან ბევრს უსმენთ მოსწავლეებს, უსმენთ მათ უკუკავშირს, ყოველთვის ბოლო პარასკევს, ეგრეთ წოდებულ ფიდბეკ ფრაიდეი, ანუ უკუკავშირის პარასკევს ვეძახით და ისინი გვაძლევენ უკუკავშირს თუ რომელი აქტივობები იყო ყველაზე ეფექტური და რომელი აქტივობები გაუჭირდათ, ან კიდევ განმეორება უნდათ და დაძლიონ მსგავსი სუსტი მხარეები, მაგრამ მე ვისაუბრებ აი პოზიტიურ უკუკავშირზე, როდესაც ამთავრებენ ექსერსელები, ძალიან მაგალითებით ვისაუბრებ, რაც მოწმობს იმაზე, რომ ბავშვებმა კარგი და სწორი უნარები წაიღეს პროგრამიდან. გეტყვით იმას, რომ 95% ჩვენი კურსდამთავრებულებისა მუშაობენ. არა მარტო დამთავრების შემდეგ, არამედ ზაფხულის პერიოდში მათ აღარ ექნებათ ბარიერი აპლიკაციაში ავსონ, გაიარონ გასაუბრება, იმიტომ რომ ეს უნარები მათ ექსესის პროგრამის განმავლობაში მიიღეს. ზუსტად მაშინ ვუსმენთ ჩვენ მოსწავლეებს, როდესაც მათ აქვთ სურვილი მაგალითად გაიარონ გასაუბრება რომელიმე სასტუმროს მენეჯმენტში სამუშაოთ, ან კაფეში სამუშაოთ, ან აეროპორტში სამუშაოთ, ან ტურისტულ გიდად სამუშაოთ. ხაი, რასაც ვეძახით დროებით სამსახურს მოსწავლეებს, ისი საშუალებაც აქვთ, რომ სწავლაში ხელი არ შეეშალოს. ჩვენ აი ესეთ მსგავს უნარჩვევებსაც ვძენთ მათ, როგორ დაწერონ სამოტივაციო წერილი, როგორ დაწერონ თავიანთი CV, როგორები იყვნენ გასაუბრების დროს, რომ როცა მოდიან ექსესის პროგრამაში, ჩვენ გასაუბრება გვაქვს ერთ-ერთი ეტაპი კონკურსის და ჩვენი მთავარი შეკითხვა არის თუ რითი არიან განსაკუთრებულები და რატომ უნდა ავირჩიოთ. მათი პასუხი არის, რომ არაფრით არ არიან განსაკუთრებულები და როდესაც მივიღებთ ხოლმე ამ მოსწავლეებს, სულ რამდენიმე თვის შემდეგ ამბობენ, რამდენად დიდი შეცდომა დაუშვეს, როდესაც ამბობენ, რომ არაფრით არ არიან განსაკუთრებულები. პირველი რაც ექსესიდან ისინი, პირველს რაც ექსესიდან ისინი იღებლობენ, ეს არის თავდაჯერებულობა და საკუთარი თავის რწმენა, როგორც ვიცით, თვითონ ექსესი სიტყვა ჩართვას ნიშნავს და ისინი თვლიან თავიანთ თავს სრულად ჩართულად საზოგადოებრივ საქმიანობაში და არა მარტო საზოგადოებრივ საქმიანობაში, ისინი კარგი მოდელები არიან თავისი ოჯახისთვის, ოჯახის წევრებისთვის, ნათესავებისთვის და ადგილობრივი თემისთვის, იმიტომ რომ ეხლა მოგეხსენებათ ნებათ ხელოჩაურის საფლიდან ჩამოსული ბათუმში დაბნეული მოსწავლე, რომელიც რამდენიმე თვის წინ გრძნობდა, რომ არ იყო პროგრამისთვის შესაფერისი და არ იცოდა თუ რატომ უნდა აერჩიათ, ის მერე თამამად წამყვან რომელიმე ორგანიზაციაში მოხალისედ ან დასაქმებული არის და იცის თუ რა შეუძლია და რისი გაკეთება შეუძლია და ალბათ ხვდებით, რომ შეიძლება ჯერ საუბარი. პროგრამა ძალიან საინტერესო ჩანს და შესაბამისად შეიძლება არიან დაინტერესებული პირები, ვისაც სურს, რომ აი შემდეგ მიღებაზე მოხდეს ამ პროგრამაში ჩართული და რომ გვითხრათ, აი როგორ შეიძლება ჩაერთონ ამ პროგრამაში და რა ასაკისთვის არის შესაბამისი და კი ბატონო, ნამდვილად კარგი შეკითხვა არის. პროგრამა ორწლიანია კიდევ განმეორდები, ჩვენ უკვე მეორე წლის ეტაპზე ვართ გადასულები. ჩვენ ამ დღეებში მოსწავლეებს ვუტარებთ საზაფხულო სკოლას და საზაფხულო სკოლა ძალიან მნიშვნელოვნად გაიხსნა. ჩვენ გვყავდა ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, ძალიან ცნობილი ადამიანი დევიდ მაკი, რომელმაც ბავშვებს ვორქშოპი ჩაუტარა მთლიანად და მასტერკლასი კომიქსების დიახ, ცნობილი მხატვარი, ასევე ცნობილი ავტორი სხვადასხვა გამოშვების და ის დღეს მთელი დღე მან გაატარა მოსწავლეებთან. არა მარტო მინდა გითხრათ, ისაუბრა ხელოვნებაზე, არამედ ისაუბრა იმ წარმატებებზე და იმ რთულ გზებზე, რომელიც მან გავლო მთელი მისი კარიერის განმავლობაში და ზუსტად აი ეს არის ექსესის მიზანი, რომ ბავშვებს დაანახოს ცნობილი ადამიანების გადასახედიდან, რომ ყველაფერი არ არის ისე ვარდისფერი, როგორც მათ ეს ეკრანზე ან გარეთებზე ეჩვენებათ. რაც შეეხება ექსესში ჩართვას, ეს ხდება ყოველ მეორე წელს, ეხლა კიდევ ერთი წელი გვაქვს, მაგრამ მსურველებს ასევე შეუძლიათ რეგისტრაცია გაიარონ ონლაინ. ცვლილებების აღზღურების გარეშე არასამთავრობო ორგანიზაცია ანხორციელებს ამ შემთხვევაში PH-ის მიერ აი ამ პროგრამას აჭარაში. ჩვენ გვაქვს სისტემატურად ონლაინ შესაძლებლობა, ვსვაძლევთ მოსწავლეებს, რომ გაიარონ ონლაინ ეს რეგისტრაცია და თუ ხანდახან არის, რომ ჩანაცვლება ხდება მოსწავლეების 25 მოსწავლეს შორის და სისტემატურად კი შანსი არ ვკარგავთ, რომ ვიპოვოთ მოტივირებული ახალგაზრდები, რომლებსაც არ ჰქონდათ შესაძლებლობა სხვადასხვა აქტივობებში ჩართულიყვნენ ფინანსური თუ სხვა პრობლემების გამო და აი ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ ჩვენ პრო
programmaში ჩართვა. ასევე ერთი წლის შემდეგ ჩვენ გამოვაცხადებთ ხელახალ უკვე ოფიციალურ პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობას აჭარის მასშტაბით, ბათუმისა და ხელვაჩაურის ჯერჯერობით სამწუხაროდ, იმიტომ რომ სხვა რეგიონებიდან უფრო შორი ქედიდან მაგალითად და კომპლექსნა რთულია მოსწავლისთვის გადაადგილება, თუმცა ჩვენ მაინც ვაწვდით ინფორმაციას რესურს ცენტრებს და მოსწავლეები ახსენენ აპლიკაციებს, როგორც ონლაინ, ასევე ბოლო შეკითხვა შეჯამებისკენ მინდა წავიყვანო ჩვენი საუბარი, ნანა თქვენ კითხავთ მნიშვნელოვანია აი საკითხების და მიმართულების შესახებ ვთქვათ, სამომავლო გეგმები თქვენი როგორია და მნიშვნელოვანია ასევე ისიც თქვათ შეზღუდვის კონეპირების ჩართულობის თვალსაზრისით თუ იგეგმება ესე ტიპის აქტივობები, სადაც იქნება ინკლუზიური გარემო, იქნება ეს სივრცე და ეს რესურსი უკვე საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის ხომ ისაწყომი. აი ამ მიმართულებით თქვენ რას გეკნოთ? ჩვენ უკვე ვცდილობთ, რომ access პროგრამა ღია იყოს ინკლუზიური განათლებისთვის, ქონია მსგავსი შემთხვევები, ყოველთვის წავახალისებთ მშობლებს და ვაიმედებთ, რომ access პროგრამა ყოველთვის ცდილობს შექმნას ისეთი გარემო, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის პირს არ გაუჭირდება ფუნქციონირება, პირიქით თავს იგრძნობს ძალიან კომფორტულად, იგრძნობს უზარმაზარ მხარდაჭერას თავისი მეგობრების და მასწავლებლის მხრიდან. ასეთ შემთხვევა ჩვენ მქონდა აჭარაშიც, ასეთ შემთხვევა ახლაც გვაქვს ქალაქ ქუთაისში და მანამდეც ჰქონდა, ძალიან წარმატებული ბავშვები იყვნენ ქუთაისში მაგალითად, ჩვენმა მონაწილემ ფლექსი განაგონი გეკნებათ მომავალი ლიდერების გაცვლითი პროგრამა, მაგ პროგრამაშიც მიიღო მონაწილეობა და ნახევარფინალისტადიამდე მიაღწია. ასე რომ ჩვენ ღია ვართ. რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენ უზრუნველყოთ ტექნიკური გამართულობა იმის, რომ თქვათ იქ აუცილებლად იყოს გადაადგილების საშუალება, იყოს პირველ სართულზე, ამის პირობას ამწუთას ვერდებთ. იმდენად რამე არა მხოლოდ პირველ სართულზე, თუნდაც მეორე სართულზე იყოს, მთავარია იქამდე დამოუკიდებლად მივიდნენ. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პროგრამა და ის შეიძლება ითქვას ბენეფიტები, გამოვიყენებ ამ სიტყვას, სარგებელი დია, მიიღებს ყველა ბავშვი, დაინტერესებული ბავშვი, თქვენ წარმატებებს გისურვებ და იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა დაინტერესდება და მიიღებს ფასდაუდებელ ინფორმაციას. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ საუბრობთ პროგრამა access-ის შესახებ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ქეთევან პაპავა access პროგრამის პედაგოგი აჭარაში და ნანა იოსელიან მაისნერი, ინგლისურენოვანი საგამართლებლო პროგრამების დირექტორი და ასევე PH International-ის პროექტის ჰარმონიის ფილიალის საქართველოს წარმომადგენელი.